სალამი. Match ასე გრძელდება ევრობასკეტი. ილოცავთ საქართველოს ნაკრები გავიდა მერვე ფინალში. თუმცა დაუმარცხეთ ბოლო თამაში, ძალიან კარგი იყო რომ მოგვეგო, ვინაიდან ნაკრებს ვინერიულებდით უკვე და არ ვიქნებოდით დამოკიდებულები ესპანეთის და საბერძნეთის თამაშზე, მაგრამ თავარია უფრო მაღალი ადგილით გავიდოდით და შესაბამისად უფრო მარტივი მეტოქი შეხვდებოდა მერვე ფინალში. თუმცა არა უშავს. მოდი ჯერ ესეთი კითხვა დავსვათ. ორი კითხვა დავსვათ. პირველი კითხვა, უნდა მოგვიგო თუ არა აუცილებლად და მეორე კითხვა, თუ დაუშვათ აუცილებლად უნდა მოგვიგო, შეგვიძლია თუ არა მოგება. პირველ კითხვაზე ვპასუხებ, რომ უნდა მოგვიგო ძალიან ხმამაღალი გათხოვებით, რომ ჩემი პირადი აზრით ფავორიტები არ ვიყავით, მართალია ბუკმეკერებმა ბევრი გულშემატკივარის მხრიდან რომ ფავორიტები ვიყავით და მათზე უკეთესი გუნდი ვართ. შემადგენლობი და სხვა მხრივ შეიძლება ამაზე საუბარი, მაგრამ სტილისტურად ამაზე ვისაუბრებ წინა ვიდეოში, რომ სტილისტურად საკმაოდ უხერხული მეჩვენებოდა ბოსნია ჩვენთვის და საბოლოო ჯამში სწორიც აღმოჩნდა. ამაზე კიდე მოგვიანებით ვისაუბრებ ნაზგულის. მეორე კითხვაში დაუშვათ კი ბატონო ფავორიტი იყო დაუშვათ ბოსნია, მაგრამ შეგვეძლო თუ არა მოგება, ძალიან დიდი ფავორიტი იყო და შეუძლებელი იყო მოგება თუ არა. აქ მე ვთვლი რომ ასე არ არის მოგება, რა თქმა უნდა, შეიძლებოდა აუცილებლად არ უნდა მოგვეგო. აუცილებლად მოგვიგო, მე გასულის უფრო არ შეიძლება გავკითხო ბიჭები, რატო არ მოუგეთ და თუ არა ბოსნიასო, მაგრამ ცოტა უკეთ თამაში შეიძლებოდა. ცოტა არა, მაგრამ მოკლედ უკეთ თამაში შეიძლება. მე არ გულისხმობ ალბათობის კონკრეტულ თამაშს და ინდივიდუალურ რაღაცების შეცდომებს. მე უფრო ამ ვიდეოში ვისაუბრებ კუთხით, ტაქტიკური კუთხით და სტრატეგიული კუთხით. რაც შეეხება კალათბურთელებზე, ცხადია, კალათბურთელებზეც ბევრია სათქმელი, როგორც სუდი ასევე კარგი. მაგრამ ამაზე მოდი რომ დამთავრდება ევრობასკეტი, მერე ვისაუბროთ. ვიჯობია ჯერჯერობით ევრობასკეტზე ვართ და საერთოდ მხოლოდ და მხოლოდ ხომაგობით შემოვიფარგოთ ჩვენ ბიჭებთან მიმართებაში. თუმცა მე მინდა ასეთ ვისი გავაანალიზო მწვრთნელის მოქმედებები, ჩვენი მწვრთნელის საკრავდა ჯიგიძე საუბარი. რა იყო სწორი ამ თამაში და რა იყო არასწორი. წინა ვიდეოებში აღვნიშნე, რომ ესპანეთთან და იტალიასთან თამაშს რო ვარჩევდი, ჯიგიძე შევამჩნიე ორი რამე, კარგი თვისება შევამჩნიე ის, რომ კარგად გეგმავს თამაშებს. ასე ტაქტიკას და ამ დაგეგმვისას არ ეშინია თამამი გადაწყვეტილების პირების. მაგრამ ასევე ისიც აღვნიშნე, რომ ცოტა განსაკუთრებით იტალიასთან გამოჩნდა იბნევა, როცა მსვლელობისას რაღაც ისე არ მიდის, რომ დაგეგმილია და რაღაცა უნდა შეცვალოს და რაღაცა ექსპერიმენტი გამოიგონოს, ან რაღაც ფანტაზია ჩართოს. აი აქ ცოტა იბნევა. და პრინციპში ამ თამაშის გამოჩნდა ეს ყველაფერი. მოდი ჯერ ვთქვათ, რა იყო დაგეგმილი ჯიგიშისგან. როგორც ვისაუბრე და წინა ვიდეოში აღვნიშნე, რატო მეშინო და რატო თლი ასე ვთქვათ სახიფათოთან უნდა და რატო ჩვენთვის ბოსნიას, რა თქმა უნდა, თურქიშიდან გამომდინარე, არის ძალისმიერი ძლიერი ცენტრი, რომელსაც უყვარს სამწარმოებში ჭიდაობა. მისი გაჩერება ერთ-ერთზე ჩვენი ნაკრებისთვის იქნებოდა რთული. ასეთ მისი გაჩერებელი ერთ-ერთზე ასეთი ცენტრის გაჩერებელი არ ყავს. მოგავიხადეთ, ძალიან კარგია, ძალიან კარგი დათვითვისებები აქვს გარკვეული, მაგრამ არა ერთ-ერთზე ძალისმიერ ცენტრთან, რომელიც პოსტს აყენებს, ასეთებს, რომელსაც შეუძლია მიაწვეს უბრალოდ ფიზიკურად, ასეთებთან უგასუჭის, მაინც თხელია. შესაბამისად, აუცილებლად ამაზეც ვისაუბრეთ, სხვადასხვაშვილი ზუსტად რომ აუცილებლად დაჭირდებოდა, რომ თუ ჯიგიშთან უნდა შეგვეცა და ჯიგიშთან სამწარმოებში არ ჩაეტანა გუნდი, მაგრამ თუ ჩავიდოდა ჯიგიში არგაშია და თურქიშთან გუნდი თუ ჩავიდოდა სამწარმოებში, აუცილებლად მოგასვლა დახმარება და ვინმე. ნუ სიტუაციიდან გამომდინარე, ყველაზე ხშირად მეოთხე ნომერი ვინც იქნება. შესაბამისად, ეს რა თქმა უნდა იწვევს მეტოქის მეოთხე ნომრის ახსნას, ამ დროს რა თქმა უნდა ავტომატურად ახლობლიც არის წინა ხაზში ის უკვე ჩავიდეს უკან, წინა ხაზში არა, უკან ხაზში. ამ შემთხვევაში სიტუაცია წარმოვიდგინოთ, რა თქმა უნდა, ყველაზე ახლო სიტუაცია შეიძლება იყოს ყველაზე ხშირად მესამე ნომერი, შესაბამისად მეტოქის მეოთხე ნომერზე უნდა გადავიდეს მესამე ნომერი, შედეგად რჩება პერიმეტრზე დაცვის დამცველ გუნდში, ანუ ჩვენ შემთხვევაში ორი უკანახაზელი და მეტოქეს კი პერიმეტრზე ყავს სამი მოთამაშე, ორი უკანახაზელი და ერთი მესამე ნომერი. ნუ თუ ასე ჭადრაკის ფიგურებით გავანაწილებთ, რა თქმა უნდა, შეიძლება სადღაც მესამე ნომერის მაგივრად გადავიდეს უკანახაზელი, ან მეოთხე ნომერი, ან როლები შეიცვალოს, მაგრამ ძირითადად გახაზავ ესე არის მაინც წარმოსახვაში ესე უფრო მარტივი.
მე უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ეს იწვევს იმას, რომ საფრთხე მოდის უკვე პერიმეტრიდან, მაგრამ ბუნებრივია დატვირთვა, როდესაც ცენტრზე მიდის თამაში პირველში, რა თქმა უნდა, თავარი საფრთხე მოდის სამწამიანიდან, რაც ფართად უფრო ახლოს არის ბურთი და ამ შემთხვევაში იწევს, ასე ვთქვათ, სამწამიანში 3 დამცველი თეთამაშო 2 მეტოქის მაღალს, ბუნებრივია აიზულო პერიმეტრზე აიტანონ ბურთი და აქ უკვე იუაშკაცოს ორმა უკანა ხაზერმა დაუჭათ უკანა ხაზერები ერეო. პრობლემაც რომ მოასწორდა 3 დარჩენილ მეტოქის პერიმეტრზე დროზე ავიდნენ ბურთიანთან იმოძრავენ, ეს ძალიან მოძრავი დაწვე ითამაშონ, რომ ან არასროლიონ, ან ყოველთვის ასროლიონ ძალიან სწრაფად და მოუმზადებლად, რომ მაღალი პროცენტით ხდება ვერ ისროლო. ზუსტად ესეც აკეთებდა ჯიგიში და ეს იყო ჩემი აზრით სწორი. სხვა საკ ვერ მოიფიქრე, არ არსებობს ამის, როდესაც ძიმე ცენტრია, როდესაც ერთ-ერთს ვერ აჭერებ, სამწამიაში ეს ცენტრი რომ მიიღებს, იქ ორმაგი დასვლა უნდა გადავიდეს. სხვა, ჯეჯერობით არ მოფიქრებულა არაფერი კალალგურში ამისი რამ. დანარჩენი უნდა მოხდეს ისე, როგორც ვისაუბრე და როგორც აკეთებდა კიდევაც. ჩვენი ნაკრები ცდილობდა ყოველ შემთხვევაში პრინციპში ის მოხერხდა, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ამ ორმაგმა დაცვამ აიმუშავა იმ კუთხით, რომ ძირითადად ამოქონდა ბურთები ლუკის, მაგრამ პერიმეტრიდან არ გამოვიდა ის, რომ გაფუჭებოდა სროლები. ის რომ ძალიანმა განსაკუთრებით პირველ 3-4-ში, მე-4-ში ცოტა დაეღალათ ხელი, მაგრამ პირველ 3-4-ში არ აცემდნენ უბრალოდ. თუმცა აი აქაც ესეც არ არის შემთხვევითი და ეს კიდევ ერთი ფაქტორი, რატომაც ვხედი ბოსნიის ნაკრებს ჩვენთვის ორმაგა უხერხულად, იმიტომ რომ ბურთის ფაქტორიდან გამომდინარე, შევთანხმდით რომ პერიმეტრზე არის ბურთი, პერიმეტრიდან სროლისას, იმედი გვაქვს რომ სწრაფი რელიზით რომ ვაიზულებს სროლას, ვერ ისვრიან. საქმეს მაგაშია რომ ბალკანეთის წარმომადგენლები, ანუ ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნების კალათბურთელები გამოირჩევიან ზუსტად მაგ ევროპაში ყველაზე კარგი ბაჯა და სწრაფი რელიზი, ანუ სწრაფად სროლა, სწრაფად დამიზნება და სროლა. ეს ყოველთვის გამოირჩევდნენ ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნები. მათ შორის ბოსნიას მატაგარია, ამიტომ იყო რომ მას მეშინდა ბოსნიის და შედეგად მივიღეთ ის ზუსტად დაგბომბეს პერიმეტრიდან. კი, ლუკიჩი ასე თუ ისე გავაჩერეთ, ძალიან ვერ გავაჩერეთ, მანაც აიღო კულებს ამოვიდე, მაგრამ ხა 30 და 40 კულა ვერ აიღო ლუკიჩმა, მაგრამ პერიმეტრიდან ვისთანაც ადიოდა ბურთი, ვერ ასწრებდნენ ჩვენები, ხა მე არ მინდა ხა შეიძლება ჩვენები ძალეც იყო, მაგრამ მაინც უფრო რთულია რა, რთულია ხა მოთხოვარ ორცელს რომ 3 გასნელი ის ისე სწრაფად იმოძრავონ, რომ ასეთ რისკი ყოველთვის არის და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ეს რაც შეეხება დაცვას. დაცვა მოკლედ, ასე თუ ისე ჩემი აზრით, გადაწყვეტილება სწორი იყო, რამდენად გამოვიდა და რამდენად არ გამოვიდა, ეს თავკე თემაა. სხვა ვერაფერს ვერ იზავდა, აი შეტევაში მე პირადად თიკის ცოტა გავაკრიტიკებდი, იმიტომ რომ მაშინაც ვისაუბრე, რომ ერთ-ერთი ნაკლი, რაც ბოსნიის ნაკრებს აქვს. ერთ-ერთი რა შეიძლება იმ ნაკრებმა, რაც ხელმოსაწვედი იყო ჩვენთვის, ეს არის რომ არის საკმაოდ ნელი ნაკრები და ძიმეები არიან, მათ შორის ლუკიჩი სხვა და არა, მაგრამ თვითონ ეს პატარა კალათბურთელებიც არ არიან, ძალიან სწრაფ კალათბურთელები და ჩემი აზრით შეტევაში ჯობდა უფრო სწრაფ შეტევებზე გავაკეთებდნენ აქცენტი, ვიდრე პოზიციურ შეტევებზე. კი ცდილობდნენ შეტევები პოზიციურად რაღაც კომბინაციებს, მაგრამ კლასი არ აკლიათ ყოფილ იუგოსლავიელებს მოკლედ და ცოდნა, ასე ვთქვათ, მოდი ასე ტაქტიკური განსწავლება არ აკლიათ და ასე ტაქტიკებს ვიშიფრავდნენ. ვიდრე ეს ვიშიფრავდნენ, რომ იცოდნენ ჩვენი ნაკრების მოდელი თვისება ვთქვათ. სხვა ნაკრებებში თუ ისე თანაბრად არის დაკომპლექტებული, დაუშვათ თანაბრად გულის, მაგრამ კარგი და ცუდი კუთხით, არამედ ყველა ისვრის, დაუშვათ ყველას რაღაც ერთ თვისებები აქვს. მოდიადო ჩვენთან ზუსტად იციან, ის გაიგეს უკვე ჩვენება, ვის აქვს შორიდან სროლა, ვის აქვს ახლოდან, ვინ არის საშიში ახლოდან, ვის აქვს კაი დრიბლინგი, მაგრამ შორიდან არის ვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად შიფრავდნენ ჩვენები და ეს პოზიციური შეტევა ძალიან გაგვიშიფრეს. მე ვფიქრობ, რომ სწრაფი შეტევები იქნებოდა კარგი, განსაკუთრებით აქცენტი სწრაფ შეტევებში უნდა გაკეთებულიყო მამუზე, იმიტომ რომ მამუ გელაშვილის გაბარიტებიდან გამომდინარე და ამ გაბარიტებთან მიმართებაში მისი სისწრაფიდან გამომდინარე, მისი ნაბიჯებიდან გამომდინარე, ფანტასტიკური აქვს. რო აკრიფავს, მაგრამ მისი გაჩერება ძალიან ფაქტიურად შეუძლებელია. ხო, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ აქ ცოტა ჯიგიჩი შეჭდა. შესაძლოა ჯიგიჩი ამას აპირებდა, მაგრამ აპირებდა უფრო გვიან მეოთხეში მაგალითად, იმიტომ რომ თავიდან აფრიდა ის სირბილი შეიძლება გადაეღალა გული, არ ვიცი ყოველთვის რაც დავინახეთ მე კიდე გამომდინარე საუბრობ. თავარი კრიტიკა კი ჩემთვის ჯიგიჩის მიმართ იქნებოდა ის, რომ როგორც ვისაუბრე იტალიასთან მატჩის წინ
როცა რაღაც არ მიდის და როცა რაღაც სიტუაცია გამოჩნდება, აქ ცოტა უჩის ჯიქის ექსტრემალური და თამამი გაწოლების მიღება. მაგალითად, კონკრეტულად თუ დავიდით ბოლო მეოთხედში, როდესაც გვასწრებდნენ და იზრდებოდა გაქცევა, საერთოდ შესვლა არ გაკეთებულა და დარჩა ეს პირველი ხუთეული ლიდერები, კი ბატონო, ლიდერების იმედი გვაქვს, მაგრამ როცა ხედავ რომ ლიდერებს არ მისდით თამაში და არ მისდით ქვია, მაგრამ საშილად არ მისდიოდნენ თამაში. ერთ მომენტში თუ გახსოვთ 4-ჯერ გვაჩუკეს მაგივრად ბურთი და არა თუ ვერ ჩავაგდე, ვერ ვისროლეთ, სროლამდე ვერ ვიტანეთ. ამ დროს აუცილებელია დაცვა. მესმის რომ ბენჩში ბევრად ნაკლებ კვალიფიციური კალათბურთელები ყავს, მაგრამ მარტივი არა წარმოიდგინეთ. დარჩენილი არის 7 წუთი. 7 წუთის განმავლობაში რო ხედავ რომ აფუჭებს შეგვიძლია, აფუჭებს. ჯობია 3 წუთი, 2 წუთით დაასვენო ეს იდეა და თუნდაც იმ რამშუაბი გააფუჭებს. ის 2 წუთი ფუჭდებოდეს საკ. დარჩენილი 5 წუთი მაინც შემდგომ. ეხლა ის 2 წუთით ფუჭდებოდა. ნუ აი ყველაფერს თავი დამატებოდა. თუნდაც დამეთანხმები და თორნიკე შეგელია აი ერთ მომენტში მეოთხე ტურში რომ აიჭა და ყველა ბურთი რო გადაქონდა და ყველა რო დაკარგა იქ 2 წუთით მაინც დაასვენა. ეს ხო ჩემი მოფხეული არ არის. ყოველთვის ყველა ასე აკეთებს და ეს არა იმიტომ რომ ამ დროს გადაიტვირთოს კალათბურთი, დაждდეს, ცოტა დამშვიდეს, ხელი დაასვენოს და დასვენებაც არ არის, ფსიქოლოგიური გადატვირთვაც არ არის, ის მუხტი ნეგატიურიდან გამოიყვანო და ალბათ შეიძლება, ხო, ეს არ არის ფეხბურთი რომ გამოიყვანო მე ვეღარ შეგონა. 2 წუთში რო შეიყვანო, შეიძლება სხვანაირი შევიდეს. არც ერთი წუთით არავინ არ დასვა. ეს ვფიქრობ მესმის კიდევ ერთხელ ვიტყვით ალბათ აბა ვიმყავს სკამზე, ვინც არ უნდა ყავდეს სკამზე. ესეც ხო ხედავ რა აფუჭებს. ესენიც მიცარია. ხუთი არ ვარდება. დაცვაში ვიჭრებით. შეტევებში ვეც ვისვრით, არა თუ რამდენი ჩავარეთ ვერ ვისვრით. ხო? ამაზე უარეს რაც გააკეთებს საუჩეთის ოჩხიძე იქნება თუ მისი რა მნიშვნელობა? გამოუშვი და 2 წუთი ის იმად დაისვენა, ამოისუნთქო გარედან შეხედო 2 წუთში შეუშვეს. არ გააკეთა ესე, ჩემი აზრით და ეს იტალიასთან შევაშლია რომ როდესაც საქმე ფუჭდება, აი დაგეგმა შეუძლია, მაგრამ აი იქ იმპროვიზაცია მსვლელობაში სიტუაციიდან გამომდინარე, ჩემი აზრით მისი სუსტი წეტია. თუმცა მაინც ნუ დავაბრალებთ ყველაფერს ჩიქიც, ჩემი აზრით კიდევ ერთხელ გამერვებ, რთული მეტოქი ყავდა და შეიძლება ყველაფერი კარგად გაიგებინა ჩიქიც, მაგრამ მაინც არ მოგვეგო, თუმცა ახლა რა თქმა უნდა რაც თვლით რომ არასწორი ეს და ვთქვა. მოკლედ, ჯიგის უკვე მაქვს მე პირადად სრული პორტრეტი, იცის საქმეა თუნდაც პოსტულატები იცის სქემები, დაგეგმა ყველაფერი, მაგრამ მისი ნაკლი არის ზოგადად იმპროვიზაცია ექსტრემალურ სიტუაციებში. ამ მხრივ, რა ვიცი, თუ მოკლედ, ამაზე ვიფიქროს იმან, ვინც უნდა იფიქროს, მე არ ვამბობ ამის გამო, ჯიგში უნდა შეიცვალოთ, რაც იცის, ის გამოვიყენოთ, შეიძლება თანაშემწეები დაუყენოთ, თანაშემწეები მაგააკეთონ სხვა რაღაცებს, მოკლედ, ეს ჩემი საქმე არა, ვის საქმეც არის. მან გადაწყვიტოს. ცხადია, როგორც უკვე გითხარით, კალათბურთელებზეც ბევრია სათქმელი, კარგი ცუდის, თუმცა ამას უკვე ევრობასკეტის დასრულების შემდეგ მივდგებით, ჯერჯერობით აგრძელებთ თამაშს, მერვე ფინალში გველდება საფრანგეთი, საფრანგეთი ცხადია, დიდი ფავორიტია, განსხვავებით ბოსნიას შეიძლება დიდი ფავორიტი არ იყოს ჩვენთან, ჩემი აზრით, კიდევ ერთხელ მეგრებს საერთოდ მას ვიდნენ ფავორიტი, მე ბოსნიას დიდი ფავორიტად, მაგრამ საფრანგეთი კიდევ უფრო დიდი ფავორიტია, თუმცა ერთი ის რომ საქართველოს ყველა გუნდთან შეუძლია თამაში, თუ თამაში წაგვივიდა. ნუ 5-დან 1 თამაშს მაინც ნებისმიერ გუნდს მოგებს საქართველო და იქნებ ის ერთი თამაში 5-დან ხვალ მოგვიწევს. იმედი დავიტოვოთ და თან ისიც ვთქვათ რომ აი ფრანგებს სხვადასხვის აი ის მომენტი არა აქვს. ძიმე ცენტრზე სამწამიანში არ თამაშობენ, ანუ აქ რაღაცა სამწამიანში ორმაგ დაცვებზე გადასვლა არ დაჭირდება ჯიგიც. ნახოთ, დავიტოვოთ იმედი სანამ ტურნირზე ვართ, მანამ შანსი არის. წარმატებები ჩვენთვის. დაბაი.